და ჩემი უსაყვარლესი ბენდი. ჩვენი უსაყვარლესი. ჩვენი უსაყვარლესი ბენდი. მადლობა. გთხოვთ სტუდიაში მაია ჯაბუაც გველოდება და თან სტუმრობის მიზეზი არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ 29 იანვარს მაია ჯაბუას ვარსკვლავი გაიხსნება. მე მახსოვს რამდენიმე თვის წინ იყო მაია ჩვენი სტუდიის სტუმარი, მაშინ იყო საუბარი უკვე ამ კონცერტზე, თუმცა ახლა უკვე რამდენიმე კვირა გვაშორებს. კვირა არა, დღე. რამდენიმე დღე. ზუსტად ერთი კვირა, ზუსტად. მაშინ მახსოვს რომ ძალიან ნერვიულობდი და გითხარით კიდეც რომ არ მინდა ჯერ ამ თემაზე საუბარი, ჯერ არ მაგრამ ვაღარ გაიქცევით ამ თემაზე საუბარი. ზუსტად ერთი კვირა დარჩა, ზუსტად იქით პარასკევს უკვე გველის ეს კონცერტი. რადგან ძალიან მარტო მაია, მე ძალიან ნერვიულობ. მოდი მაშინ კონცერტის დეტალები რაც შეგვიძლია ბუნებრივია რომ ვუთხრა ჩვენს ტელემაყურებელს ამაზე ვისაუბროთ. ხო, იცი რა, ამაზე უფრო მიადვილდება საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ვნერვიულობ, ვიდრე ვარსკვლავზე, იმიტომ რომ მე ალბათ უფრო სიმღერა უფრო მომწონს ვიდრე ვარსკვლავობა. და რა ვიცი, ეს უფრო ჩემთან უფრო ახლოს არის ვიდრე ის რომ ნერე რაღაცები რო ახლავს ვარსკვლავებს. ამიტომაც არის რომ ძალიან დიდხანს ემზადებით ხოლმე, ხო, ყველა ხო, არა, დიდხანს კი არ ვემზადები, უბრალოდ სერიოზულად ვუდგები ამ საქმეს და მიმაჩნია. კომპრომისებზე არ მიდის ესე ვთქვას რა. ხო, და პირიქით მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეტი წელი დგახარ სცენაზე, პასუხისმგებლობა მით უფრო იზრდება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ პოპულარული გახდე ძალიან ადვილია, მაგრამ დარჩე დიდხანს და ეს შეინარჩუნო, ეს არის
არის თავარი გამოცდა. ბედაში რამდენი წელია სცენაზე ვართ ერთად? ხო და ეხლა მე ვფიქრობდი რომ ვიძახდი რომ იმდენი წელია რომ ვერც ვამბობ მეშინია და მე ვიფიქრე რატო პირიქით ვამაყობ მე ამითი 45 წელი ერთად. პირველად ერთად როდის გამოხვედით სცენაზე გახსოვთ? ჩვენ უფრო ადრე მაგრამ აი ესეთი უკვე რასაც ქვია მაია და დათო აი ესეთი უკვე რო ცნობილი ეს იყო ზუსტად აი 71 წლიდან მოყოლებული რაც უკვე მზიური და და აი მართლა იმდენი წელია რომ ეხლა მეცინება ხოლმე ვიღაცები რო იტყვიან რომ მე ამდენი წლის მეგობრები ვართ ვიღაცაზე ან მეგობრობის გარდა პლუს იამაყებენ ხოლმე აი ჩვენ ამდენი წელი მეგობრობთ და თან ერთად და პლუს მარტო მაიასთვის შეიქმნა ალბათ ერთი 20-მდე სიმღერა თუ მეტი არა ხო და ეს უნდა აღნიშნო რომ აი დათოს საოცარი ერთგულება ჩემ დამი იმიტომ რომ ხა ბევრი უამრავი სიმღერა აქვს დათოს დაწერილი ეს ბავშვობიდან სკოლის პერიოდი შემდეგი პერიოდი, რასაც თვითონ ბიჭები მღეროდნენ, მაშინ ხო სახლებში ტარდებოდა კონცერტები, ეს კლუბური ცხოვრება იყო სახლებში და ათაშორის ვიდეო მასალაც არსებობს და ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გაგვიშვია ეს. აი ესეთ უამრავ სიმღერას მღეროდნენ ბიჭები და იცოდა მთელმა თბილისმა, მთელმა ჩვენმა თაობამ, მაგრამ აი როგორც ესეთი მიიძღვნილი რომ აი ეს სიმღერა, აი ესეთი მაქვს ყველა დათოს სიმღერა არის ჩემთვის დიდი საჩუქარი დათოსგან და ამ საკითხში ძალიან ეს სიმღერები შესრულდება ბუნებრივია ნაწილი ხო? და ახლებით სავარაუდოდ კი არა და ნამდვილად შეგვიძლია თქვა. აი ახლებითაც დათომ გამიკეთა ესეთი საჩუქარი, სწორედ ორი ახალი სიმღერა მექნება, რომელიც დათომ დაწერა სპეციალურად აი ამ საღამოსთვის ეკაკახიანის სიმღერები შესრულდება, ეკასაც ბევრი სიმღერა აქვს ჩემთვის ნაჩუქარი და საერთოდ მინდა მადლობა უთხრა იმ კომპოზიტორებს, იმიტომ რომ მე არასდროს არ მიმღერია სხვისი ნამღერი სიმღერა. ყოველთვის აი ესეთი მიმართლებდა რომ ყველა მჩუქნიდა და ჩემთვის იწერებოდა, რისთვისაც მე უდიდეს მადლობას ვუხდი მაცაცოსების კვერაძეს, ქალბატონ მარიკა კვალიაშვილს, ლილიკო ნემსაძეს, რუსა მორჩილაძეს, აი უამრავი ავტორები არიან ვის დატო გელაშვილი და და ვინმე გამომრჩეს აი ესე გამანებივრეს ყველაზე დიდი საჩუქარი მომღერლისთვის არის სიმღერა მუსიკოსები რომლებიც ასევე მიიღებენ კონცერტში მონაწილეობას ესეც საინტერესოა ნიკა რაჭველი დირიჟორებს თავისი არაჩვეულებრივი ორკესტრი ასევე ჩემს კონცერტს გვერდს დამიმშვენებენ ჩემი მეგობრები იყო პერიოდი როდესაც ჩვენ ტრიო გქონდა არაჩვეულებრივი ეკაკახიანი თამრიკო ჭოხონელიძე ჩვენი საყვარელი ბენდი რა თქმა უნდა ჩვენი ბიჭები სპეციალურად ჩამოვა თემური თათარაშვილი იმიტომ რომ ასეთი პერიოდიც იყო როცა ჩვენ დუეტადაც მღეროდით ანუ იქნება ყველაფერი ესეთი თელჩები განვლილი სცენაზე და შემადგენლობაც ალბათ ამის გათვალისწინებით ასე ვთქვათ დაკომპლექტდა და ლიზა ბუნებრივია და რა თქმა უნდა ლიზა იმღერებს ჩემს ნამღერ სიმღერებს და რა თქმა უნდა ტრადიციას არ დავარღვევთ და ეს სიმღერები იქნება დათოს. და ამ სიმღერების მოსმენა თქვენთვის ალბათ განსაკუთრებულად ემოციურია. კი, ახლა მოვისმინე პირველად ლიზას ნამღერი უენდაი და ოჩახ. კონცერტის რეჟისორი არის ბასა ფოცხიშვილი, მხატვარი სცენოგრაფი თამარ ფოცხიშვილი და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ორგანიზატორი არის დავით ოკიტაშვილი. ისეთი შემოქმედებითი ჯგუფი ჩამოთვალეთ რომ ხო, იცი რა ძალიან ნიშნულოვანი ცოტა კარტიკული ამბავია. კონცერტის გამოტოვება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი როგორი გუნდი შეიკრიბება, როცა არიან მართლა ძალიან პროფესიონალების შემადგენლობა, როცა არის გაცილებით საინტერესოც არის და შედეგიც გასაგებია რომ იქნება ის რაც უნდა იყოს. ერთხელ ლიზა იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და ამბობდა რომ მაია ყველაზე კრიტიკული და ობიექტური შემფასებელია თუ რაიმე შეცდომა დაუშვი თქვა აუცილებლად გისწორებს და შემდეგ ითვალისწინებ. ალბათ ბევრად უფრო სანერვიულოა და ბევრად უფრო საპასუხისმგებლოა როდესაც ასეთ კონცერტზე გახარ საუბრობთ ეხლა წავედი უცებ ფიქრებში რომ სად მღერი. სანერვიულობა და ამეწყო. ხო რაღაცა ძალიან ვინერვიულებ მე მგონი. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ისეთ საპასუხისმგებლო კონცერტზე მიმღერია და მასშტაბურზე,
ალბათ ყველაზე მეტად ამ კონცერტზე ვინერვიულებ, მაგრამ ვეცდები რომ გავამართლო იმედები. არ შემიშლის იმედი. ლიზას კარგად იცნობს, ჩვენი მაყურებელი კიდევ უფრო კარგად იცნობს, იმიტომ რომ საოცრებები გააკეთა და დაამტკიცა, რომ ყველა ჟანრში შეუძლია სიმღერა და ვისი როლი არ მოირგო. შესაბამისად, რთული დავალებები ალბათ ჩვენთვის ნაკლებად არსებობს, მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ, ხშირია ხო, როცა იწყებ, რომ ვიღაცის გავლენის ქვეშ ექცევი, შეიძლება საერთოდ არ იცნობდი ამ ადამიანს და შორიდან მოგწონდეს და როცა სახლში გყავს ისეთი ადამიანი, ვისი გავლენის ქვეშაც შეიძლება რომ მოექცე, ალბათ ეს მომენტიც არის, ხო? იყო რაღაცები, რაშიც აი ბაძავდი დედას, ან მოგწონდა ძალიან და გინდოდა რომ შენს თქვათ ესე გამოგსუოდა. პირიქით ეს არის ერთ-ერთი ჩემი დიდი კოზირი თვალსაზრისით, რომ მე თვითონაც რომ მივდივარ ამ პროფესიით და როცა ვირჩევ მე სცენას და ვიწყებ სიმღერას, ეს არის ძალიან დიდი სტიმული, რომ როცა გყავს დედა მომღერალი, თან ამდენი წელი როცა დგას სცენაზე და თან ასეთი მომღერალი არ ხდება მსმენელის მხრიდან. ლიზა ასამღერის, მაია ასამღერო და მის ასაკში აი ეს მომენტი არ წარმოადგენს შენთვის რაღაცა თქვა. არ გამიგია, ეგეთი რაღაც ერთადერთხელ გამიგია, რომ რაღაცა დედას ხმას რაც აქვს, გაქვს მაგდაგვარი რაღაც. ესეთი ის გამიგია, მაგრამ აი ეს რომ დედა შენი ამ ასაკში ეს სიმღეროდა და შენი ძალიან ბევრი გავაკეთე იმისათვის, რომ ლიზა მე არ დამსგავსებოდა, იმიტომ რომ აი რაც ლიზა ნელ-ნელა იზრდებოდა და უკვე ასე ვთქვათ შეიძლებოდა მასთან უკვე რაღაცებზე საუბარი, სულ ვეუბნებოდი, რომ არასდროს არ ეცადო გავდე ვინმეს. არა, შენ ხა მე მინდა რომ შენ იყო ლიზა. არა, ხო მე ვეუბნე, ეს აი ხა ღამე ჩართო ეს მეცადინეობდა, გამოვედი, ჩემი არ დამეზარა აბდექი საწოლიდან და მივედი და უთხარი. ესე არაფრით არ იმღერო, როგორც მე მაგ დაივიწყე, მოთხ. შენ როგორც გინდა, იმიტომ რომ არც ერთი ფრაზა არ მინდა, სულ ვეუბნები, არც გარეგნულად არ მინდა რომ გავდე, არც სტილისტურად, არც რა თქმა უნდა სიმღერის მანერით. ის რაღაცა თუ აქვს, ჩემი ალბათ აქვს, ის მაინც სადღაცა გაიჟღერებს, მაგრამ მე მინდა რომ ლიზამ თავის ადგილი იპოვნოს, თავის სიმღერა იმღეროს და თავისი სახელი და გვარი მოიტანოს და თავისი მანერა. ეს ამას ყველა ახალგაზრდას მეც მიმუშავე ლიზასთან ერთად. ეხა 25 დეკემბერს კონცერტი რო იყო საახალწლო და აქვს რაც მე მომისმენია თვითონ რეპერტუარიდანაც გამომდინარე იგივე თქვენთანაც ხო აბსოლუტურად აქვს არჩევანის საშუალება შეუძლია ყველანაირი არჩევანი გაიკეთოს სტილისტური რა ამით მდიდარია თვითონ შიგნიდან რა ამიტომ ამის პრობლემა არ აქვს და ეს უზარმაზარი სკოლა რაც სახში გაიარა მაია ჯაბოს შვილობა რასაც ნიშნავს მე მგონი პირიქით იქნება გასაქცევი კი არა ხარდამჭერი ასე ვიტყოდი რა მაიამ კი აღნიშნა ვარსკვლავზე მაინც არ მინდა საუბარია, მაგრამ ვერ გავექცევით. რას ნიშნავს, როდესაც იმდენად არ უნდა საუბარი, რომ მე არც ვიცოდი. ჩვეულებრივი კონცერტი გეკო. უკვე ნუ რა ვიცი, დადგა მამის დღე რომ იყოს კონცერტი და ცოტა ხნის წინ ჩემი მეგობარი მეუბნება. ხო, რომელიც მუშაობს რადიოში, ფორტუნა მუშაობს რაღაც რადიოში მუშაობს და მეუბნება რომ რა მაგარია გილოცავთო და ნუ ესე მომილოცა რა ეს ერთი სიტყვით და ნუ მადლობა მეთქი კონცერტი ხო კარგია სოლო კონცერტი მეც მიხარ არა ვარსკვლავი ეს მაინც სხვა რაღაცაა და რა ვარსკვლავზე მესაუბრე მეთქი ნუ იმას ქონდა ინფორმაცია რომ რადიოში ეს რაღაც რეკლამის თვალსაზრისით ეთქვა და მეც არ ვიცოდი მე მოვედი და ვეკითხები რომ დედა არ უნდა თქვა რომ ვარსკვლავს გიხსნიან და ეს უბრალოდ უბრალოდ გეგონა რომ კონცერტი ტარდებოდა იმიტომ რომ მაიასთვისაც არ აქვს არა ალბათ ყველა ადამიანს უხარია არა ეს რა თქმა უნდა არა მაგარი რაღაცაა ხო არა სულობასგანით თვის მე არა არ პოზიორობ და არ მიპრანჭები აი მართლა მერიდება ესეთი რაღაცების და იმიტომ მე ბევრი მეჩხუბება რომ შენ არ ხარ ამბიციური არ იცით რა არის მე არ დამჭირვებია არც ბრძოლა არც ჩხუბი არც გააბრაზა არც ვიღაცის გაწევა იმიტომ მე მოვედი დავდექი ვიმღერე და იმას მე მღერი და არა ამისათვის მე არაფერი შრომის გარდა და სიყვარულის გარდა არაფერი არ დამჭირვებია და ესეთი რაღაცების ყოველთვის რაღაცა მერიდება ხოლმე და მოგერიდება ესე იგი დღეს გვაქვს სიურპრიზი აუცილებლად ვგასმენინებთ აი ეს უკვე ვარსკვლავია აქ კი ნამდვილად ლაპარაკი არ მინდა ამ დროს ხოლმე. ხა, მოვსმინოთ. მოკბილები რა არა
მოკლედ ეს სიმღერა რო იმღერა, მე უკვე ვიყავი შეყვარებული. აი ამასა კიდე თან უკვე ვიყავი კომპოზიტორი მეც შორტებში და მე ვისი სიმღერა გინდა რომ შენი სიმღერა შეასრულოს და მაია ჯაბუასი და შულა ჯანელიძე იყო ესეთი პედაგოგი. ხოდა ხა მინდა სიურპრიზი ვთქვა, ჩვენი ეთერისთვის სიურპრიზი, ეს სიმღერა არის, რომელიც სპეციალურად ამ კონცერტისთვის დაუწერე მაიას, ეს და მეორე სიმღერა და ნუ ხა ამ შემთხვევაში ცოცხალი შესრულების საშუალება არა გვაქვს, მინუსი გვაქვს ჩაწერილი და მაია ცოცხალად შეასრულებს ახალ სიმღერას. კი ბატონო. მე ისევ მოვედი შენთან ქვია სიმღერას. ეს ჩვენ რაღაც ერთგვარი უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა თქვენს ეთერში მე ვდგა. იმიტომ რომ დათო აი გუშინ ახალი. გუშინ დაუწერე ტექსტი. მე არ მჩვევია საერთოდ ტექსტით ესე ფურცლებით სიმღერა, მაგრამ აი რაღაცა ვითომ რეპეტიცია აქვს. ჩვენ მაგახარებს ეს ამბავი რომ ჩვენთან არის რეპეტიცია და მაგალითად საინტერესო ხდება. თან სიურპრიზი, თან რომელი მიკროფონი ავიღოთ? მეორე სიმღერა. და კიდევ ერთხელ შევახსენებ მას ტელემაყურებელს სანამ მაია მოემზადება სიმღერისთვის რომ 29 იანვარს თბილისის საკონცერტო დარბაზში გაიმართება მაია ჯაბუას სოლო კონცერტი და ასევე ვარსკვლავის გახსნა. ახლა გისმენ დიდი ყურადღებით. ეს ერთ-ერთი სიმღერა, რომელსაც კონცერტზე ცოცხალი შესრულებით სიმფონიური ორკესტრი.
ბრავო. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო სიმღერის პრემიერა ექსკლუზიურად ჩვენს გადაცემაში და ამ სიმღერას და ბევრ სხვა ახალ სიმღერას რეპეტიცია. კი ბატონო მოისმენთ. რა თქმა უნდა 29 იანვარს უკვე თბილისის საკონცერტო დარბაზში სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ეს ის კონცერტი ახლა სიმღერის დროს გადავუჩურჩუ რენატოს გამოტოვება არ შეიძლება აუცილებლად უნდა მე რა თქმა უნდა დავეთანხმე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. შევისვენოთ ცოტა ხნით და დაუბრუნდებით უკვე რეკლამაში. დიდი მადლობა.